აი, დავით. ხო, დისხენი მოუდის მე. საკმაოდ დიდხნიანი კი. ძალიან დიდხნიანი მოვიდა პაუზა. და დავბრუნდით. ვიგე ხო. დავბრუნდით მოკლედ. ახალი ლოკაციიდან ეს პირველ რიგში ზავნიშნოთ რა. ჩვენი პატარა პირველი ოფისი. ხო. ჩვენ ახლა მუშაობთ D-Block-ის coworking-ში, ანუ ესე მოხეტიალე ხალხი ვიყავით, ხანსად და ეხლა ეს ბოქსები არის, როგორც ხედავთ, რაღაცა 4-5 კაციანი პატარა ოფისი არის, რითაც დააბედნიერები ვართ და ძალიან ისეთი ვაიბი შემოაქვს. ხანდახან არის, რომ გარემოს ცვლილება და გარემო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია რაღაცა excitement-ში, ამიტომ ძალიან ვიხარია, რომ გადმოვედით. ხო, ისე უნდა აღვნიშნოთ რა, რომ რამდენად პროდუქტიულები გავხდით, ჩვენი dedicated გარემო რო გვაქვს. და ანუ ლაპარაკზეც რომ coworking-თან შედარებით მოკლედ ძალიან დიდი ბუსტი არის რა. პროდუქტიულობაშიც, мотиваციაშიც და რაღაც სუერთ გარემოში რო ხართ მაინც დღის ბოლოს რაღაც twin ასოციაციას უკეთებს რაღაც ანუ რაღაც გარემოში ხარ რო ხარ რაღაც კონტექსტისთვის ხარ რა და ერთ ჩაკეტილ ოთახში რო ხართ ბევრად ეფექტურები ხართ. მან რაღაცა ორ მიმართულების გამოვყოფთი. ერთ გამოვყოფთი რომ სტანდარტული მუშაობა როგორც ინდივიდისთვის ჩემს უფრო ეფექტური გახდა, იმიტომ რომ რაღაცა წინ ოფისში რაღაც კედელს უყურებ, მანამდე უფრო ხალხი distraction-ი ძალიან ბევრი იყო, ვიღაც კლარად მუშაობ რა. ეგ ერთი. მეორე არის რომ თიმი, ეხლა ჩვენთან ვარ ძირითადად ბევრი ადამიანი არის ხოლმე რომ ერთ პროექტზე მუშაობს და ხშირად გვიწევს კომუნიკაცია და ბევრად ეფექტურია გვერდზე რო ვიზის და საუბარი რა, აი ბევრად. და მესამე კიდევ ვიტყოდი რომ ცალკე გამოვყოფდი უფრო ფაუნდერების ამბავს რომ ბევრად უფრო ისეთი cozy და საუბრისთვის ღია ატმოსფერო შექმნა ბოქსში, სადაც აი ბევრად უფრო მარტივი გახდა ღრმა კარგი საუბრების ჩატარება წალებში ვთქვათ რა და ბუნებრივად ვიდრე მარტივად ვთქვათ ძალიან კარგი ინვესტიციაა. ხო, მოკლედ. ყველას გიჩვენებთ პატარა თემები ვინც ხართ. რაიმე სახის ან ბოქსი, ან რაღაც ოთახი არ ვიცი. ანუ ინვესტან სახლში, გარაჟში არ ვიცი, ხო? ანუ მოკლედ ერთი თიმი რო ერთ რაღაც 4 კედელშია, ჩვენი გამოცდილებით so far ძალიან სწორებს რა. კი. და ეგ ალბათ უფრო კიდე ხაზგასასმელი არის იმ გუნდებისთვის, ვინებიც სულ remote-ად მუშაობენ რა. კი. ანუ კი remote-ად მუშაობს ყველა მშობლები ვართ, რაღაც COVID-ის მერე განსაკუთრებით და ასე შემდეგ, უბრალოდ ხო live-ში ბევრად სწრაფად ხდება ინტერაქციები, ბევრად ასე ვთქვათ, მარტივია კომუნიკაცია, ეფექტური და ანუ აშკარად output-ზე ამას აქვს შედეგი რა. ანუ ჩვენ რასაც უყურებთ ახლა ჯერ 2 კვირა ხო გადმოსულები ვართ და ის 2 კვირა რაღაც ძალიან ინტენსიურად დაიბუსტა ჩვენი პროდუქტიულობა რა. და მაგის გარდა ერთი რაც არის რომ როცა პატარა კომპანია ხარ, ახრიდან იწყებ, ძალიან ხშირად არის ხოლმე кейსები, როცა არ ვიცი, ანუ ვიღაცას რაღაცაში დახმარება ჭირდება, ვიღაცას შეიძლება გამხნევება ჭირდებოდეს, ან ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩელენჯი არის, საკმაოდ ბევრი პრობლემა ჩნდება ყოველდღე და ხო რა, ამ პრობლემებში ხანდახან ანუ მარტო როცა ხარ, ცოტა რთული არის რომ დაკალიბრირდე რაციონალურად შეაფასო რამდენად დიდი არ რამდენად ესეთი პრობლემა არის. მეგობრებო, კამერა რო არ გაგვეთის შევერთოთ. და ხო რა, მოკლედ ანუ ეს live-ში ინტერაქცია ბევრ ძალიან გვეხმარება აშკარად, პირადად მეც ძალიან მეხმარება. ჩემს დამწყვრებით თქვა რა, ხო რა ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო. ძალიან მაგალითებს ვიტყვი, რომ ისე ეს ახლანდ ისე იყო. მადლობა მელანოს ამისთვის. მადლობა. კონდუათ. თუ ნახავს ამას. დიდი მადლობა გადავხადოთ. ხო, ეგ ახლანდ ეგრე იყო, მაგრამ ეხლა ეს რაღაცა ოფისში რო ხარ საუბრით. უკვე რაღაც იზოლირებულ ოთახში ბევრად უფრო მარტივია და ანუ ეგ მაგალითია ჩემთვის არის. ალბათ დღე არ გავა, რომ მე და ჯორდანას მაგალითად აი რაღაცაში მაგალითად ერთი წინადადება ერთმანეთს წავაწიოთ მსჯელობაში. და ეგ ერთი წინადადება იყოს საჭირო მეორე ადამიანისთვის, რომ რაღაცა unlock-ი გააკეთოს რა რაღაცაზე რა, რაღაცა ამოხსნას ის იმ მომენტში რაღაც პრობლემა რა. კი და მაგის არის ანუ რაღაც ეტაპებზე იმდანაც hyper focused ხარ, აი ძალიან დეტალებზე. რომ unbiased საერთოდ გარედან მოსული ადამიანის ერთი ცოტა ასე თქო ნეიტრალური წინადადებაც არ რჩევათ, შეიძლება შენთვის ძალიან პერსპექტივის შემცვლელი იყოს და ის რაღაცა პრობლემა რომელიც ამოხსნელი გეგონა, უცბად ამოხსნა. დავაშ მაგას ვიტყვი. live-ში რაც ფონია რომ remote-ად რთულია რა. აი live-ში ხა მე და ჯორდანა და დუდუ აფროს ხედავთ რა. მოკლედ რომელიმე ადამიანს თუ რაღაცა პრობლემა აქვს, live-ში რომ რაღაც პერიოდი მას ერთად ატარებს იმ დღეს რა, ატყობ რა. და შენ იმას კი არ ელოდები ის ადამიანი როდის მოვა შენთან რომ აი ეს აბა ერთად გავაკეთოთ. შენ უკვე იცი რა მომენტში უნდა ჩაერთო
და 95% შემთხვევებში და 100%-ში ეფექტურია ხოლმე ეგ ჩართვა რა, იმიტომ რომ იმ ადამიანს დროს აზობინებ რა, მათ შორის მეც რამდენი დროს ამიზოგავს, რომ ხანდახან რაღაცაზე ძალიან ფოკუსს ვაკეთებ და აღმოჩნდეს, რომ მამე წყალს ვნახავ რა და გარედან შემოსული ოპინიონი ეგრევე უცბად კლიქავს რა. ხო, მოკლედ რო შევაჯამოთ, ძალიან მაგარი არის. founding team-ი რო live-ში მუშაობს რა. კი. ხო, ეხლა მეორე ტოპიკი. რაზეც ჩემი აზრით ის არის, რა ქვია. ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ტოპიკია რაღაც ბოლოს როცა ვიდეო ჩავწერეთ, იმის მერე ძალიან ბევრი რაღაც მოხდა და იხაცხდება ამაზეში. საკმაოდ ბევრი ახალი პროექტები სხვადასხვა დომეინებში, სხვადასხვა ექსპერტიზებით დავიწყეთ და ხო, ერთი ყველაზე საინტერესო ტოპიკი, რომელიც შეიძლება ჩვენაირი, ასე ვთქვათ, პატარა კომპანიებისთვის ძალიან საინტერესო იყოს, არის რომ პირველად შევაწყდით სიტუაციას, როცა მივხვდით, რომ უნდა ვისწავლოთ არას თქმა. ხო. ანუ არას თქმა სხვადასხვა პროექტებზე, არას თქმა სხვადასხვა ადამიანებთან და ასე შემდეგ. შეიძლება ეს რაღაც high level-ზე ძალიან ინტუიტიურად და მარტივად ჟღერდეს ეს, რამდენად ისეთია რა, ანუ მარტივია რა არას თქმა ვიღაცისთვის, მაგრამ როცა კომპანია რაღაც საწყის ეტაპზე არის, როცა ჩვენი მიზანი როგორც ფაუნდერების არის, რომ ჩვენი თავის ლიმიტები დავტესტოთ, კომპანიის სხვა გუნდის წევრების ლიმიტები დავტესტოთ, რაც შეიძლება რაღაც ბევრი არაორდინალური რაღაც ვაკეთოთ, რამდენად მარტივია, რომ ამ პროცესი ისე შეყვე, რომ დაკარგო ობიექტური აღქმა, თუ რა არის რაციონალური და რაღაც ოპტიმალური რაოდენობა საქმის არის გაკეთებად შეგიძლია და რა არის, ასე ვთქვათ, სხვა არის, რის მერე თქვა, რომ არა. მოდი ახლა ყოველი დამატებითი, ასე ვთქვათ, პროექტი თუ დამატებითი რაღაც საქმე ჩემ არსებულ ახლა იმ პროგრეს საქმეები, რაც მაქვს, იმებს უბრალოდ ხარისხს დაუგდებს და ამიტომ არ უნდა ავიღო. აი ამის დაფიქსირება, ამის ასე ვთქვათ, და დაფიქსირება და execution რამდენად რთული არის, მით უმეტეს, როცა მოტივირებული ხარ ძალიან გინდა შენ თავი დატესტო და ლიმიტებს მიაღწევ. მან ეხლა ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ ეხლა ობიექტურ რაღაცა ძალიან ბევრ საქმეზე რომ არას ამბობ, ძალიან ბევრი საქმე რომ არას ამბობ, მაგ кейსი არ ვიზახი, მაგრამ სადღაც შუალედურ кейსებში რაც ძალიან მაგარია რა, მაგას შეგვიძლია ვისაუბროთ, მე და ჯორდანას ხშირად ის გვაქვს ხოლმე უთანხმოება რა. ანუ რაღაცა მომენტები არის, როცა ჯორდანასთვის არა უნდა ითქვას და რაღაც მომენტები არის, რომ იგივე მომენტებში მე ჩემთვის არ არის ხოლმე სათხარი. მაგრამ არის ობიექტური кейსები, როცა ორივე არას ვამბობ. კი, მაგრამ ახლა დაყურეთ ჩემს მანდამ ჩვენ უთანხმოებას არა, სხვადასხვა აზრების არ გვაქვს, იცი რომ ანუ მე ვარ კონცენტრირებული ამ ჩემი აი მაგ ასე ვთქვათ შენს მშენებლობაში ხოლმე. აქამეც რაც მithქვია და ეხლა უბრალოდ იგივეს მიმარებ რაც შეთვისაც ბევრჯერ მოხდა თქვამი რომ ყოველთვის რაც აუცილებლად უნდა იყოს მაგ მშენებლობაში თუ რატო კი უნდა ვთქვათ რაღაც შემდეგ ასე ვთქვათ ჩელენჯზე არის რომ ამას ყველაფერს რომ მეტყვით რატო კი ერთი ასე ვთქვათ ლინკი კიდე უნდა აუცილებლად იყოს რომ ამას თუ ავიღებთ აი ამიტომ და ამიტომ არ დააკლდებათ ჩვენ არსებულ ongoing პროცესებს quality კი მესმის რომ ანუ თუ დასკალირება გვინდა ბევრი რაღაცა უნდა ვაკეთოთ, ბევრ ადამიანთან ერთად უნდა ვაკეთოთ და ასე შემდეგ. მაგრამ I'm kind of obsessed with quality. რომ რასაც ვაკეთებთ, ანუ მაგის quality იყოს, რაც შეიძლება მაღლა. და ანუ უბრალოდ ის აზრი აუცილებლად უნდა იყოს დაფიქსირებული ვიღაცის მიერ, რომ მოდი ორი წამი სანამ კის ვიტყვით ესე blindly რაღაც მოტივაციურ ფონზე და ასე შემდეგ, მოდი ორი წუთი შევაფასოთ. რამენერაც სხვა რაღაცას ხوار დავაკლებთ ამას. იმიტომ რომ მე მგონი აი ჩვენ არის agency-ების, ну ჩვენ Magic-ის კონკრეტულად როგორც agency-ის ერთ-ერთი ნიშა რაღაცა დომეინების გარდა და რაღაცა AI centric agency როგორც მაგის გარდა არის, რომ ჩვენ რაღაც ჩაციკლები ვართ და ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტები ვაკეთოთ რა. რა თქმა უნდა, ესეც რაღაც სწავლის პროცესი არის, ამასაც ვამოღამებთ, როგორ უნდა გავაკეთოთ დეტალურად, მაგრამ ნუ ვიცით და მაგაზე ყველა ერთ ფეროვნად შეთანხმებულები ვართ, რომ გამის თუ ვაკეთებთ უმაღლესი quality-ით რა. ხო, ანუ მანდ მოვიტყვი, რომ თან ისე ჩვენი გამოცდილებიდან მოვიტყვი, რომ ანუ ეს ხარისხის დაგდება რა. ცხადი არც განიხილება binary შკალაზე რა. ანუ ეგეთი კომპრომისი არ არსებობს ჩვენთან. უბრალოდ მე ხანდახან კი არა და მე ესეთ პოზიცია მაქვს, რომ ანუ ჩვენ რომ აი დროის ნებისმიერ მომენტში, გარდა იმისა, რომ დღევანდელი დღით ვცხოვრობთ, აუცილებლად ერთი ნაბიჯით, ანუ ხვალინელ დღეზე აუცილებლად უნდა იყოს ნაფიქრი და აუცილებლად ანუ აი როგორ ვთქვა რა, დღეს 10 პროექტი გვაქვს. მე აუცილებლად უნდა ველაპარაკებოდე
ანუ უფლება მაქვს რომ ველაპარაკებოდა სხვა ორ პოტენციურ პროექტს მიუხედავად იმისა რომ 12 პროექტის capacity შეიძლება დღეს არ მქონდეს რა. იმიტომ რომ ეგ თუ ეგრე არ იქნება, ჩვენ რო ამათი პროექტიდან 5 დავამთავრებთ, მერე 5 ისევ 10 რო გახდეს, ბევრად უფრო რთული ძალისხმევა იქნება რომ ჩავთვალოთ, ვიდრე ხო, მაგრამ აქ შემოდის ის რომ აუცილებლად ეგეთ მომენტებში არაც უნდა თქვა რა და ეხლა ამ ფოლდერში ძალიან ხშირად სამუწია რა. მათ შორის ძალიან კარგი სიტუაციებისთვის არის თქმა უნდა. კი და მოდი ახლა უცბად ის რადგან ისეთი ფორმატი გვაქვს, ანუ და კვირის განმავლობაში, დღეების განმავლობაში იმდენად involved ვართ ხოლმე სხვადასხვა პროცესებში, რომ ხანდახან ესეთი რაღაც დრო არ გვაქვს, რომ უცბად რაღაცა გავახსენოთ ჩვენ თავის მოდი ეს გავავიყევოთ ახლა მაგისთვის, რომ ანუ ერთ-ერთ წინა ვიდეოში ვთქვით რა, რომ ჩვენ გარანტირებულად ვიცით, რომ ჩვენ ანუ იმდენ და ისეთ რაღაცებს ვაკეთებთ და ისეთ იმდენ ახალ რაღაცებს ვსწავლობთ, რომ ანუ გაფეილება ძალიან ჩვეულებრივი რაღაცა არის რა. ანუ ძალიან ჩვეულებრივი რაღაცა. ანუ ისეთ რისკი მოვებს ვაკეთებთ, ისეთ რაღაცებს ხო რაც აქამდე არავის არ გაუკეთებია, რომ უბრალოდ 2 წამი გავჩერდეთ ახლა. ეგ და ვთქვათ, რომ ანუ whatever it takes, ჩვენ პროცესში მაქსიმალურად ვართ ჩართულები, სახეს ვაძრებთ ყველაფერს, ჩვენი თავების ლიმიტებს ტესტავთ, Twitch ხო, ეგ კიდეც ცალკე მაგარი ტოპიკია, რომელზეც გონია რომ უნდა ვილაპარაკოთ, მაგრამ ხო ანუ სადმე რამე ფეილი თუ არის პირიქით, ანუ ძალიან უცნაური იქნება პირიქით ფეილები რო არ იყოს რა. ანუ ეგაა და იქნება და ჩემი ცხოვრება ძალიან უცნაური იყო მასე გამომდა, სადაც შეერყო ბევრი ფეილები რა. და ხო ანუ ეხა როგორ არის, იცი? ან თუ fails შიში არ გვაქვს რა და პირიქთან ფეილიანზე ავსწავლობთ, დრამატულად ვაფშე არ აღვიქოთ, თუნდაც ყოველდღიურ რაღაც ფეილებს რა. ეხლა ჯერჯერობით რაღაცა ისეთი ფეილი არ გქონია, აი რა, როგორი ფეილი არის თქვათ, რომ მაგალითად აი კომპანიამ ძალიან უყოფილად არ შეჩვენა. ანუ ეგეთი ფეილი არ გქონია ჯერ. და ხელა დავაყრუნე კარს გქონდეს, მაგრამ ხო, ანუ დარჩენა ფეილებიც გვაქვს, ყველაფერი ოკეია რა. მან ერთ რაღაც ვიტყვი ნიკოლას თქო, რომ ანუ ჩვენ თავს ტესტავთ რა. წინა კვირას გავუზიარა ერთ-ერთი მიდან ჯოროგანთან იყო ეს რა ქვია ილია თოფურია და იქ თქვა რომ if you want to have things you never had you have to do things you never did და ანუ ზუსტად ეგ არის რომ ანუ ესეთ რაღაცები არასდროს არ ვიკეთებია ჩვენ რა და ანუ რაღაცა ძალიან კი და მარეზონეიტე ჩვენ кейსზე რა არა და ის ვაფშე სპორტი არის ეს ფაუნდერობა მაგრამ ერთ რაღაცა ძალიან დარეზონეიტს და ხა იგი პირველი ეგ რაც მახსენდება მაგ ტოპიკს რა ისეთ რაღაცას რას ვაკეთებთ ან რის გაკეთებას ვაპირებთ რაც ახლა არავის არ მოგკეთებია ხო ანუ კონტექსტის კიდე ერთხელ ჩვენ რაღაც ინჟინერიის ბექგრაუნდი გვაქვს გადავწყვეტთ რაღაც software service agency უნდა გავაკეთოთ რომელიც AI-ზე არის ფოკუსირებული და მაგდა ძალიან ბევრი რაღაცებს ვაკეთებთ და აი ბექამ რო გითხრა ცოტა ხნის წინ რომ ანუ მაგალითად ერთ-ერთი რაღაც რაც ჩვენ არც არ გაკეთებია არის რაღაც სტრატეგიის დაგეგმვა კომპანიის გეზი საით უნდა იყოს ვექტორი საით უნდა იყოს რას უნდა ვაკეთებდეთ ზუსტად და რას არ უნდა ვაკეთებდეთ გაგრას და ეგ ეხმარება არასდროში ძალიან და ეს ერთ-ერთი რაღაცა რაც ანუ აქამდე რას არ გაკეთებია რაღაც ეს კომპანიის სტრატეგია ბევრი ასე ვთქვათ სხვადასხვა პოტენციური განვითარების გზებით და ასე შემდეგ და აშკარად დავიწყოთ მაგის კეთება. კი, დავიწყოთ. ის კაინდა ანუ ძალიან ცუდი არის თავიდან, მაგრამ ანუ პირველი by definition აუცილებლად ცუდი უნდა იყოს. და ამის თავის პროცესში წავიდეთ. აი მაგალითად რო ვთქვათ, ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოთ AI agency და ჩვენი რაღაც მიზანი არის რომ რაღაცა წლის ბოლოს ვიყოთ, ყველაზე მაგარი AI agency საქართველოს პირობითად ახლა უტრირებ, მაგრამ რაღაც მაგალითს ვთქვი რომ ვთქვათ. მოდი მე გავაწყეთინო ფაჩოს. არ უტრირებ. არ უტრირებ, ხო, ანუ არ უტრირებ. მაგრამ შეიძლება უფრო სხვა უფრო დიდ მიზანს გქონდეს ეს ახლა მაგალითს ვთქვი. მაშინ აუცილებლად ახალ კლიენტი რომ მოდის, აუცილებლად ამ კლიენტთან ურთიერთობის დაწყება კი ან არა უნდა გამომდინარეობდეს ჩვენი მიზნიდან რა. თუ ჩვენ აი მაგალითად ვიძახით რომ ვართ AI centric ხალხი, ყველა პროექტი არ უნდა გქონდეს რომ ან მაგალითად 10 პროექტიდან 10-ვე არა AI არ უნდა იყოს. დროის კონკრეტულ მომენტში თუ რაღაც ეს ანუ მან KPI-ებსაც შეიძლება ჩვენ ზუსტად ხო და მაგიტო მაგის მიხედვით მე არასთქმაც უფრო მარტივია რა. გასამოვადია ხვდები, ანუ ორივე საინფორმაციო კარგობთ რომ ჯორნალობთ რომ არგუმენტი მინდა კი ვთქვა თუ არა. ზუსტად. მაშინ დადებ რომ აი ეტყვი რომ არა ჯორდან ხა ან არა აჩო ხა. ამას კი აღარ უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს ზუსტება ადამიანურ შესაძლებლობებს. ან ხო რა, ჩვენ მიზანს ხდება რა. კი. ეხლა მე გადავხსოვ ეგ ტოპიკზე რა. მედი გადადიმეც მინდა და მაგრამ არა. მაშინ გორე გადავიდეთ. აი, მაშინ მე გადავალ და ანუ და იგი იდეაში ხო რა, ანუ ეს ვიდეოები დიდალოთობით რაღაც პერიოდში ერთხელ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ რაღაც ძალიან კარგად ვიყენებთ ამ ვიდეოებს ჩვენივე თავისთვის რაღაცების გასახსენებლად რა.
არის რომ ჩვენ თავის ერთის რაც გავახსენებდი არის რომ ძალიან მნიშვნელოვანია გუნდი რა. ანუ აი ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანია გუნდი რა. და მით უმეტეს გუნდი ჩვენაირ პატარა კომპანიებში, სადაც რაღაც ბიზნეს პროცესები და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, არაადამიანური მექანიზმები არ არის ჯერ არც ჩამოყალიბებული, არც შექმნილი და ასე შემდეგ და ჩვენაირ კომპანიებში ყველანაირი ასე ვთქვათ, პატარ-პატარა თუ დიდი მიღწევები სრულიად დაფუძნებულია ინდივიდების მონდომებაზე, ინდივიდების დროით და რესურსის, ასე ვთქვათ, ენერგიის ინვესტიციაზე რა. და ხო, ანუ რამე თუ გამოდის, მარტო იმიტომ გამოდის, რომ ვიღაცა აქ, ან ვიღაცები კვირას ღამის რაღაც 2-მდე, 3-მდე შედან და რაღაც მიზანი რაც გვაქვს, იმ მიზანს ერთად ემსახურებიან რა. და ხო, ანუ მაგაში აშკარად მაგალითად გაგვიმართლა, აი ძალიან გაგვიმართლა, რომ ანუ მან ჩვენ რაღაც ფაქტ დარწმუნებით შეიძლება ვთქვა, რომ ეხა ჩვენ გუნდში ვინებიც არიან, მაზეგის გუნდის წევრები, აი სასწავლო რაღაცებს აკეთებენ უბრალოდ რა, რომ ანუ ხო უბრალოდ აი მარტივად გეტყვით მოკლედ, რომ მე და ჩუქს ძალიან შევლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, ამას ყოველდღე ძალიან ინტენსიურად არ ვამოთხოვენ, მაგრამ ძალიან დიდ мотиваციას გვაძლევენ, როცა ჩვენივე გუნდის წევრები, ანუ გვეუბნებიან, რომ აი რაღაც ისეთ мотиваციას გრძნობენ აქ და ისეთ ინვესტირებულები არიან, რომ ნებისმიერ დროს ძალიან დიდი რესურსით აკეთებენ task at hand რაც აქვთ რა და ძალიან ასწორებს ეგ და მე ამ გახსენებაზე წინა ვიდეოს სუპერ გუერს მოვიკითხავთ, ახლა ეს ვიდეო ექსპლუატად დავგეგმეთ და დუდუ ამჯერად ხამის 11 საათზე არის ყოფება კვირა დღეს. ამჯერად არის ყოფება და ხო ყველა გუნდის წევრზე ვიტყვი. მაგრამ ასევე ვიტყვი, რომ ის იმ დოზით dedication და passion რაც მე და ნიკას გვაქვს ამ საქმის მიმართ, რომ სხვა ადამიანსაც ქონოდა, ეგ იყო ჩემთვის შოკი რა, რაღაც მომენტში. იმიტომ რომ ან წარმოგიდგენელი საქმეს აკეთებს დუდუც რა. მე კიდევ შემოვახედებთ ხოლმე სხვადასხვა შემდეგ ეპიზოდებში, უფრო დაგეგმილოთ რომ ჩავწერთ და ძალიან დიდი ფუფუნება მოკლედ გუნდი რა. დუდუს გარდა ჩვენ სხვა გუნდის წევრებსაც ვიკითხოთ ყველა და რა იმედი ვიქონიოთ რომ გავაცნობთ ამ ვიდეოებში ნელა ჩვენ სხვა გუნდალებსაც შემოვიყვეთ რა. ძალიან ისეთი მაგარი ამბავია. მაშინ ხა მე ჩემ იმასაც დავამატებ და მე შეგვიძლია დავამთავროთ. მე კიდე ერთი რეალიზაციები მქონდა რაღაც ბოლო პერიოდებში, რომ როგორი მნიშვნელოვანია ზოგადად advising-ი და mentorship-ის ცნება საერთოდ რა საქმეში. ხო ვითომ აი მე და ნიკა ამ გემს მივათრებთ და ჩვენ მთლიანი გუნდი და თითქოს გონია რომ ყველაფერი იცი რა. ანუ რა აი ყველაფერში. მაგრამ აი ერთი ისეთი პრობლემა რა და აი AI-ით რა, ისეთი პრობლემა რომ თაგეთია რაც არ გინახავს, აი თქვა რა წერილებს არ უნახავს, ეგრევე ეხება რა, ეგრევე იჭრები რა. კი, ცდილობ ამოხსნა, ცოტა რაღაც struggle გაქვს, გეგმა აქვს, გონებას რაღაც, მაგრამ აი მათ გავაცნობიერეთ რომ რაღაც ერთი პატარა პრობლემა გქონდა ეგეთი და რამდენიმე გამოსცილ ჩვენ მეგობარ ადამიანს, ვინც იდეაში პატას მოვიკითხავ ძალიან დიდი მადლიერებით და სიყვარულით, 9 საათიანი კოლებით იმხელა resolution და დარეზოლვება შემოიტანეს სიტუაციაში, უბრალოდ იმან რომ სხვა ადამიანისგან მოვისმენთ გამოცდილების ისტორიები რა. კი, უფრო ისე ვთქვი, სწორი ადამიანისგან. სწორი ადამიანი ვისაც ჩვენ ვლაპარაკებთ. ჩვენი გზა ზუსტად ჩვენი გზა თუ არა რაღაც ანუ უფრო ინტენსიური გზა გამოვლილი რა. და აი მან გამახსენდა რომ აი სულ ისინი რო არის რომ აი ვიღაცა აი მაგალითად Airbnb მოხდა YC-ში რა. აი ხა რეტროდან უყურებ რა თუნდა Airbnb-ის YC-ის advising-ი და ის რა და თურმე აშკარად გინდა რა, ანუ პროცესში აუცილებლად რომ გამვითარდეთ და ისწავლო შენ ჩვენი ადამიანების და გამოცდილი ადამიანების დახმარება, კაროჩე ძალიან მაგარია რა. კი და მაგაზე ისე შეიძლება დაფიქრდეს ადამიანი რამდენად კონსისტენტური სახე შეიძლება მაგას მიეცეს და რამდენად ბენეფიტური იქნება რა, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა მაგას ვაკეთებთ on demand, როცა ვხვდებით რომ არა თუ ამ კონკრეტულ მომენტში ვერ რეზოლუციას ვიყავით, არამედ არც ვიცით როგორ უნდა, ანუ შემდეგ ერთ კვირაში როგორ ვხედავთ ასე ვთქვათ projections როგორ შეიძლება მოვაგვაროთ. Machine when we are desperate we are asking for help. შეიძლება ის იყოს რა. რაღაცა ორკვირაში, სამკვირაში ერთხელ ჩექინები და სინკები ადამიანებს. ბოდნე მაგას დავფიქრდეთ. დავფიქრდეთ. იაპ. აი და ბოლოს ის დავთავროთ რა, რომ 4 მაისს ჰაკათონი არის. ხო. სადაც მაზეგი და ფორლუპი არიან ორგანიზატორები. და AI თბილისი, Meetups თბილისი. და რაღაცა საინტერესო AI centric ჰაკათონი იქნება, ძალიან საინტერესო ხალხით, საინტერესო პრიზებით და 4 მაისს გაგულდებით ყველას. კი, ლინკი იქნება აღწერაში. აბა